კლიტ გამოეხმაურო სადაზღვო ინდუსტრიის წარმომადგენლების გაკეთებულ განცხადებას, რომელიც ითხოვენ თავრობის იმ დადგენილების გაუქმებას, რომელთაც კერძო სადაზღვო კომპანიებში მონაწილე ბენეფიციარები ეთიშებიან საქართველოს ჯანდაცვის პროგრამას. მინდა აქვე დავაფიქსირო, რომ სახელმწიფოს პირველ პრიორიტეტად ისევ რჩება მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა, გრძელდება გაცხადებული საქართველოს ჯანდაცვის პროგრამა. Ის რომ ჩვენ მივახციეთ პირველ ეტაპზე, რომ საყოველთაობა ქვეყანაში მიღწეულია, რომ ყველა ადამიანი არის დაზღვეული, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადავიდეთ მეორე ეტაპზე და გავზარდოთ ხარისხობრივი მაჩვენებლები და ჯანდაცვის სერვისები მოსახლეობისათვის გავხადოთ უფრო ეფექტური და ასევე ხარჯეფექტურიც. მინდა შეგახსენოთ, რომ 2013 წელს, როცა ამოქმედა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ქვეყანაში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი იყო სწორედ ის, რომ მოხდალიყო გამიჯნა და მოსახლეობის ის ნაწილი გაწევრიანებულიყო სახელმწიფოს მიერ შეთავაზებულ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, რომელიც არანაირ დაზღვევას არ ღებულობდნენ. ამის შემდეგ იყო გარდამავალი ეტაპი და შემდეგ უნდა მომხდარიყო კერძო სადაზღვეო კომპანიების მხრიდან ბაზათა ინფორმაციის უზრუნველყოფა, რომელიც საშუალებას მოგცემდა გაეკეთებინა ანალიზი, რამე თუ პროცესი იყო ცოცხალი, გარკვეული მიზეზების გამო ზოგიერთი ბენეფიციარი ეთიშებოდა კერძო სადაზღვეო კომპანიებს და ისინი სრულად ვერ გადმოდიოდნენ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და ისინი რჩებოდნენ საბაზისო პაკეტის მიღმა. და შედეგად მივიღეთ ის, რომ დაახლოებით 115,000 ადამიანი, რომელსაც დაკარგა კერძო სადაზღვეო კომპანიების ბენეფიციარის სტატუსი, ისინი დარჩეს სწორედ ამ პაკეტის მიღმა და ასევე მნიშვნელოვანია, რომ დაახლოებით რამოდენიმე ათეული ათასი ადამიანი აღმოჩნდა ორმაგი დაფინანსების პრინციპით მოსარგებლე და ვფიქრობ, ეს იყო გარკვეულწია დისკრიმინაციული და არათანაბარ პირობებში აყელებდა მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფებს. ჩვენი მიზანი ამ დადგენილებისა არის სწორედ ის, რომ აღმოფხვრა დისკრიმინაცია და მოქალაქეებს, ბენეფიციარებს ჰქონდეთ თანაბარ პირობებში სამედიცინო სერვისების მიღების უფლება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ჩვენ რა თქმა უნდა ხელს შეუწყობთ, რომ ბაზარზე კერძო სადაზღვეო კომპანიებმა იფუნქციონირო ჯანსაღად, ჯანსაღ კონკურენციას რა თქმა უნდა ყოველთვის ხელს შეუწყობს სახელმწიფო, მაგრამ ძირითადი მიზანი ჩვენი არის ის, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა იყოს ხელმისაწვდომი, იყოს ეფექტური და ხარჯეფექტური. მე მექნება თხოვნა, რომ გაგებით მოეკიდონ კერძო სადაზღვეო კომპანიის ინდუსტრიის წარმომადგენლები და პერიოდულად უზრუნველყონ ბაზათა დადარების პრინციპის ხელშეწყობა, რომ ჩვენ მოგვეცეს საშუალება სწორი ანალიზი გავაკეთოთ და სისტემა მართოთ ეფექტურად და ხარჯეფექტურად. ისე რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გრძელდება და სახელმწიფოს მიზანი არის ის, რომ შექმნას ჯანდაცვის სისტემა, სადაც არც ერთი ადამიანი ქვეყანაში არ იქნება დაზღვევის გარეშე. მაგრამ მათ, ვისაც არ ექნება კერძო სადაზღვეო პაკეტი, მათ სახელმწიფო მიაწვდის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სერვისებს უფრო მაღალი ხარისხით, ვიდრე აქამდე იყო. ისე რომ ქართული ჯანდაცვა აგრძელებს წარმატებას და ვფიქრობთ, ჩვენ მივახცევთ დაგეგმილ მეორე ეტაპსაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამისა, რომ იქნება ხარისხობრივი მაჩვენებელი გაზრდილი და სისტემა იქნება ეფექტურის და ხარჯეფექტურის. მეორე ეტაპი დაგეგმილი იყო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედებიდანვე. საჭირო იყო პირველი, რომ ხელმისაწვდომობა მიღწეულიყო ქვეყანაში, რასაც ჩვენ მივახციეთ, მაგრამ ასევე ვაცხადებით, რომ ხარისხული მაჩვენებლები, ეს არის საფუძველი იმისა, რომ პროგრამა იყოს გამართული, იყოს ეფექტურის, ხარჯეფექტურიც და უფრო მეტი სარგებელი მოუტანოს თითოეულ მოქალაქეს. ამისათვის ჩვენ სამზადისიც ჩავატარეთ ის, რომ ელექტრონული მართვის სისტემაზე გადასვლისათვის, ასე ვთქვათ, სისტემა არის მზად, იგეგმება პირველადი ჯანდაცვის რგოლის გააქტიურება, ასევე პოსტდიპლომური განათლების რეფორმირება, რომ განსაკუთრებით პირველადი ჯანდაცვის რგოლში, ასევე ოჯახის ექიმის ინსტიტუტი იყოს პაციენტებისათვის უფრო მეტად სანდობა გაზრდილი ექიმების მხრიდან და ვფიქრობ, ეს ყველაფერი უზრუნველყოს სწორედ სისტემის გამართულობას, ეფექტურობას
ეფექტურობას, ხარჯთა ეფექტურობასაც. ამისათვის სახელმწიფო და ეს უცხება არის მზად, ისე რომ სახელმწიფო ჯარის პროგრამა გაგრძელდება, მაგრამ ის, რა თქმა უნდა, აცხადებს პრეტენზიას, რომ ქვეყანაში ჯანდაცვა იყოს უფრო მაღალი ხარისხის, უფრო ეფექტური, ხელმისაწვდომი და საბოლოოდ რომ სარგებელი ქონდეს თვითონ მოქალაქეს.